ირლანდიაში მცხოვრები ქართველი ემიგრანტებისთვის პერიოდულად ინფორმაციას მოგვაწვდის ჩვენი კორესპონდენტი ლელა შურუპოვა, რომელიც დღეს სასიამოვნო სიახლით ჩაგვერთვება. გესალმებით ირლანდიიდან. როგორც უკვე აღნიშნეთ, მედიატორის პირდაპირ ეთერში ჩაგირთვებით პერიოდულად და მოგაწვდით საინტერესო სიახლეებს. დღეს კი ძალიან სასიხარულო ამბავი მინდა გაგიზიაროთ. ქართული დიასპორის ინიციატივით და ირლანდიაში საქართველოს არჩევის მხარდაჭერით გამართება ჩვენთვის უსაყვარლესი მომღერლის ლაშა გლონტის საქველმოქმედო კონცერტი. კონცერტი გამართება 30 ოქტომბერს ირლანდიის დედაქალაქ დუბლინში და 4 ნოემბერს ირლანდიის ქალაქ კორკში. როგორც უკვე აღნიშნეს, კონცერტი გახლავთ საქველმოქმედო, რომელიც ტარდება პირველად ირლანდიაში და შემოსული თანხა მოხმარდება ლეიკემიით დაავადებული ბავშვების მკურნალობას. სასიხარულოა ის ფაქტიც, რომ კონცერტში მონაწილეობას მიიღებს არაჩვეულებრივი ფოლკლორული ბენდი კავკასიონი. მომავალ შეხვედრამდე, ჩვენ მეგობრებო.